ყოფებით ინტეგრირებულ თეატრში აზდაკის ბაღი, რომელიც დღესდღეობით იმყოფება აკაკი ხოროვის სახელობის მსახიობის სახლში, აქ ვართ დაბინავებულები. Მე ვარ ქეთევან ქიმოსტელი, ინტეგრირებული თეატრის აზდაკის ბაღი ხელმძღვანელი. ბაჩო გაბრუაშვილი არის დრამათერაპევტი, რომელიც წლების მანძილზე მუშაობდა სხვადასხვა სარეაბილიტაციო და დღის ცენტრებში შეშმპირებთან დრამათერაპევტად და სწორედ მას გაუჩნდა იდეა, რომ დაეარსებინა ინტეგრირებული თეატრი, სადაც იქნებოდა პროფესიონალი მსახიობი და შეშმპირი და ერთად ითამაშებდნენ სხვადასხვა სპექტაკლებს. 4 წელია რაც ვარსებობთ და ჩვენთან არის 20 სხვადასხვა დიაგნოზის მქონე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი და 15 პროფესიონალი მსახიობი მდინარე ეტაპზე. Თეატრის მიზანი არის, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს, რომლებიც დაინტერესებულები არიან თეატრით, გამოსცადონ თავიანთი ძალები სამსახიობო ხელოვნებაში, დადგნენ პროფესიონალი მსახიობების გვერდზე. ეს ყველაფერი თავისთავად უკვე იწვევს მათ დამოუკიდებლობის ხარისხის ამაღლებას, თვითშეფასების გაზრდას და ზოგიერთ შემთხვევაში ცხოვრების რადიკალურად უკეთესობისკენ ცვლილებას. Tussis stavris. Ჩები დაფინანსების წყარო საკმაოდ მწირი გვაქვს, ეს არის ადგილობრივ დონეზე სხვადასხვა ტიპის დონორი. სწორედ ამიტომ გვიჭირს ხოლმე თქვათ ის, რომ აი ჩვენთან შეშმპირები სრულად დასაქმებულები არიან. მათი ანაზღაურება, როგორც წესი, შემოიფარგლება პროექტიდან პროექტამდე, სპექტაკლიდან სპექტაკლამდე გაყიდული ბილეთებიდან გამომდინარე. საბედნიეროდ ძალიან განვიურებულები ვართ გასვითი სპექტაკლებით. იყო ესეთი სპექტაკლი კაცი ადამიანი და ფესტივალზე ჰქონდა გატანილი და ვერ მიხვდნენ, რომ ლუარსაბი და დარეჯანი იყვნენ დაუნის სინდრომის მქონეები. 2 წლის მანძილზე 52-ჯერ ვითამაშეთ საქართველოს მასშტაბით. კაცი და მოგეცე. პირველი სპექტაკლი იყო ბოშები ნოდარ დუმბაძის მოთხრობების მიხედვით, მეორე სპექტაკლი იყო სახალწლო აურზაურის ზღაპარეთში, შემდეგ იყო 46 უდრის 57, შემდეგ იყო უკვე კაცი ადამიანი და აი ახლა სულ რაღაც ხელცხელი სპექტაკლი გვაქვს. მიუზიკლი არის სამგროშიანი ოპერა, სადაც 15 პროფესიონალი მსახიობი არის მოწვეული სხვადასხვა წამყვანი თეატრიდან. სამგროშიანი ოპერა. ეს სპექტაკლი იყო ჩემთვისაც და ბაჩოსთვისაც, როგორც ხელმძღვანელებისთვის, რომ მივხვდით, რომ არისო მხოლოდ ჩვენი, ასე ვთქვათ, ახირება, რომ აი ნახეთ, შეშმოპირსაც შეუძლია გამოხატავს და ხელოვნება აი ამ ბარიერებს ანგრეს და ისინი თავისუფლდებიან და მაყურებელი თავისუფლდება დიაგნოზისგან, რომ აი ვიღაცა სცენაზე დაუნის სინდრომი აქვს ან აუტისტური სპექტრი აქვს და განსხვავებულია ჩემგან, ჩემი შვილისგან და ასე შემდეგ. არ შექცება შენეს დიდფანს? არ შექცება შენეს დიდფანს? ჩვენი პრემიერით უფრო დიდი ნახტომი გავაკეთეთ, როგორც ჩვენი მსახიობების პროფესიული განვითარების თვალსაზრისით, ასევე საზოგადოების ცნობიერების ამაღლების კუთხით და თვითონ პროფესიონალი მსახიობების პრაქტიკული უნარჩვევების შეძენით და მათი ცნობიერების შეცვლითაც. Quack not make it.